აივანიშვილს, ის ჩვენი სტუმარია და პირდაპირ ეთერში გვერდება. საღამო მშვიდობისა. ვერა, მადლობა რომ დღეს ხართ ჩვენთან ერთად. ვერა, იქნებ ხელი დაგვიქრიოთო, ყველა დაწყულეს რომ ის პირდაპირ ეთერია. დავიწყოთ იმით რომ რომელი ხელი? აი. პირველ რიგში გთხოვთ, გაიხსენოთ ბერა ის პერიოდი, როდესაც დაიწყო ნაცმოძრაობის მიერ ეს ბულინგის და შეურაცხყოფის კამპანია თქვენი ოჯახის წინააღმდეგ. დიახ, პირველ რიგში დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის. ეს ხდებოდა 2011 წლის ზაფხულს, მე მაშინ ვიყავი სადღაც 15-16 წლის თინეიჯერი. და უცბრად გეტყვით, რომ ეს ჩემთვის უბრალოდ შოკის მოგვრელი მოვლენა იყო, რადგან აქამდე ჩემს ცხოვრებაში მსგავსი წყელვაკრულვა, შეურაცხყოფები, რაღაც მუქარები ჩემი მისამართით, ჩემი ოჯახის მისამართით არ ყოფილა. და ამ ისტორიაში ჩემთვის ნუ ყველაზე შემაშფოთებელი იყო კონკრეტულად ჩემს გულშემატკივრებზე 10-11 წლის ბავშვებზე მასიური 100-200 კაციანი ჯგუფების თავდასხმა. ესე იგი, იქ იყო მუქარა, რაღაც საზიზღარი პორნოგრაფიული სურათები, რომ იწერდნენ ბავშვებს ჩვენ შენთან სახლში, მოვალთ, შენ ბერა ვერ დაგიცავს, ბერა სკიბო აქ, ნუ აი რაღაც ისეთ საზიზღროვებს იძახდნენ, რასაც მე აქ ეთერში ვერც კი გავიმეორებ. რაზეც რამოდენიმე ბავშვიშობელს ადეკვატური რეაქცია ჰქონდათ, ისინი დაგვიკავშირდნენ ჩვენ. ჩვენ ვალდებულები ვიყავით ეს გადაგვეცა დაცვის სამსახურისთვის, რომელმაც ყველა კანონის, ეთიკის თუ მორალის დაცვით მოინახულა ეს ადამიანები. იქ იმ ჩანაწერებშიც გარკვევით ისმის, რომ როდესაც საუბარი მიდის არასრულწლოვან ადამიანზე, რომ იქ ესწრებიან ამ საუბარს მისი მშობლები, უფროსი მეზობლები და ასე შემდეგ. და ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ სიტყვიერი გაფრთხილება თუ დარიგება. ვერა, ავთენტურია თუ არა ეს ჩანაწერები? ანუ მოდით მე არც კი დავიწყებ ამაზე კამაც, ეს იყო ავთენტური, არ იყო, ეს დამონტაჟეს, არ დამონტაჟეს, ამას ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს, რადგან მე დღესაც აბსოლუტურად იგივე პოზიციაზე ვდგავარ და პირდაპირ ვთქვი თქვენს ეთერში, რომ მე თუ ვინმე დედა შემაგინებს, თუ ვინმე ჩემ ოჯახს შეეხება, რაც ჩემთვის ყველაზე წმინდა და ყველაზე ღირებულია, მე ესეთ ადამიანს აუცილებლად პასუხს მოვთხოვ დღესაც. და მანახეთ ქართველი კაცი, რომელიც ამ საკითხზე სხვანაირად ფიქრობს, ერთი ვაშკაცი, ერთი ქართველი კაცი მაჩვენეთ, ვინც ამ საკითხზე სხვა აზრის არის. ვერა, მე გთხოვთ, რომ პერიოდი უფრო დავაკონკრეტოთ, იმიტომ რომ გავრცელდა მოსაზრება, რომ ეს არის საუბრები ჩაწერილი 10-11 წლის წინ, მაგრამ არიან ისეთებიც, ვინც სამტკიცებს, რომ ეს 2017 წლის ჩანაწერია. რეალურად როგორ არის საქმე? მოდით მაშინ ყველამ ერთად გავაანალიზოთ ეს, ასე ვთქვათ, სცენარი, რომელსაც ოპოზიციური არხები ატრიალებენ. ესე იგი, ეს თუ იყო 2017 წელს გაკეთებული ჩანაწერი, ეს ნიშნავს, რომ ქართული ოცნება უსმენს მის პრემიერ-მინისტრს, უსმენს ანზორ ჩუბინიძეს, მისმენს მე. შემდგომ ამ ჩანაწერებს აწვდის ოპოზიციურ არხებს, ოღონ თან თარიღი არ იცის, როდის გვისმენს. გვისმენს, მაგრამ თარიღი არ იცის. და ეს თუ ესენი რასაც ამობენ, მთავრობა არ იყო და ანონიმური უცხო ვიღაც სუპერ აგენტი X-ი არის, ისე ამ კაცმა შეძლო, რომ ამ ყველა ჩანაწერს თავი მოუყარა ჩვენსას და თარიღი არ იცის, ეს ერთი დეტალი. და მეორე მხარეს მთელმა საქართველომ იცის, რომ როდესაც ის კონკრეტული პოლიტიკური პარტია იყო ქვეყნის მართველობაში, ხდებოდა ტოტალური მოსმენა, არა მარტო არასრულწლოვანი ბერასი, არამედ ვისიც უნდოდა, ვინც მათ აინტერესებდა, მთელი საქართველოს უკანონო მოსმენა ხდებოდა. და ეს ყველას კარგად მოგეხსენებათ. როგორ ფიქრობთ, ბერა, იყო თუ არა აი ეს კამპანია მიზანმიმართული კამპანია თქვენს წინააღმდეგ, თუ სხვა მიზანი, სხვა სამიზნე არსებობდა? არა, რა თქმა უნდა, ეს მიზანმიმართული კამპანია იყო, ეს ბოტები, ეს სოციალური მედიის ბულინგის ინსტრუმენტები, ასე ვთქვათ, ეს უკანონო მოსმენა, ეს ყველაფერი აწყობილი თემა იყო იმისთვის, რომ ჩვენ წამოვეგეთ რაიმე პროვოკაციაზე, რომელიც მათ, რა თქმა უნდა, არ გამოვიდოდოთ. ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ, როდესაც ისინი ამ ყველაფერს მართავდნენ და აკონტროლებდნენ, ჩვენ როიქ რამე შეგვშულო და რამე შეცდომა დაგვეშვა, თქვენი აზრით ისინი ამას გვაპატიებდნენ?
Rase tweet dress im ადამიანებს რომლებიც მონაწილეობდნენ ამ bullying-ში, აი წერდნენ ამ შეურაცხყოფელ კომენტარებს და პრინციპში დღეს ისინი აპროტესტებენ იმ პასუხს, რომელსაც თქვენი მეგობრები სცემენ მათ სოციალური ქსელის მეშვეობით და ბრაზობენ ამაზე. Მოდით მე იმ 2011 წლის დამკვეთებს მათ ვინც ამას ასრულებდა და 2011 წლის გოგოებს აშინებდა და აგინებდა და დღეს ამ ადამიანებს ამ შავი პიარის მანქანის დამკვეთებსაც და შემსრულებლესაც გავაერთიანებ ერთი რამის ქვეშო. ჩემი აზრით ამ ადამიანებმა ერთი რამე არიციან დედის სიყვარული. ზოგ ჩემთვის წარმოუდგენელი ადამიანმა იცოდეს დედის სიყვარული, ოჯახის ფასი და სხვა ადამიანის დედიკოს ეხებოდეს მსგავსი სიტყვებით, მსგავსი საზიზღრობებით და მე მიჩნდება კითხვა, სად იზრდებიან ეს ადამიანები, ანუ რაზე აქვთ პროტესტი, რომ მათ უნდა შეეძლოთ თავისუფლად, არა მარტო ჩემი, ანუ ამ შემთხვევაში ნებისმიერი მოქალაქის, დედის, ოჯახის, ნებისმიერი საყვარელი ადამიანის სასტიკი, საზიზღარი სიტყვებით მოხსენიება და თუ ამაზე ჩემმა ძმაკაცმა, ჩემმა მეგობარმა პასუხი გასცა, ის უკვე დამნაშავე, ის უკვე რაღაც ტერორის მონაწილეა და მით უმეტეს ჩვენ საქართველოში ვცხოვრობთ, სადაც დედის კულტი, დედის პატივისცემა, დედის მიმართ მოწიწება და მეთანხმებით რომ საერთო სხვა სიმაღლეზე დგას და ეს უბრალოდ ასე არ გამოვად. მე მიმაჩნია რომ ადამიანი ვისაც ეს ღირებულებები არ ისმის, ვისაც მისი დედა, მისი დედიკო არ უყვარს, ის უბრალოდ საცოდავი ადამიანია. ცით ძალიან ბევრი ადამიანი თქვენ გულწრფელად გულშემატკივრობთ და ძალიან მწვავედ რეაგირებს იმ შეურაცხყოფაზე, იმ bullying-ზე, რომელიც ვრცელდება სოციალური ქსელის მეშვეობით და ბუნებრივად ერთვება აი ამ ბრძოლაში, ცდილობს რომ დაიცვას თქვენი ოჯახი. თქვენ შეგიძლიათ მათ რაიმე უთხრათ, რაიმე მოწოდება გაქვთ მათ მიმართ? დიახ, პირველ რიგში მათ ვეტყოდი, რომ ნერვებს გაუფრთხილდნენ, თავის ნერვებს, რადგან ის კლავიატურას ამოფარებული აგრესორები არ ღირან მათ ნერვების ფასად და კიდევ ეტყოდი იმას, რაც მრავალჯერ მითხავს ჩემი ახლო მეგობრებისთვის, რომ სამწუხა როდ საქართველოში არსებობს კონკრეტული ადამიანების ჯგუფი, რომელიც ყველაფერს იზავს იმისთვის, რომ ჩვენ წყობრიდან გამოგვიყვანონ, შეეხებიან იმ ყველაზე მტკივნეულ, ყველაზე სენსიტიურ, ყველაზე ძვირფას თემებს, რომ ჩვენ ჩაგვითრიონ რაიმე ინტრიგაში ან პროვოკაციაში, აქედან გამომდინარე ჩვენ ორმაგი სიძლიერე და თავშეკავებულობა გმართებს, მაგრამ ეს სათქმელად ბევრად უფრო ადვილია ვიდრე შესასრულებლად. ეხლა როგორ გამამტყუნო ჩემი ძმაკაცი, ჩემი მეჯვარე ამიკო, რომელიც გამოიყვანეს რაღაც ლაკი ლუჩიანო თუ პაბლო ესკობარი, რომ ის, რომელიც ჩემ ოჯახში უახლოესი, ესე იგი ჩვენი მეგობარი, არაერთხელ ყოფილა და უცებ ინტერნეტში ვიღაც გიჟის ნაწერს კითხულობს რაღაც საზიზღრობას ჩემს დედიკოზე და ის ამაზე რეაგირებას აკეთებს, მე კი არ გამამტყუნებ, მეც იგივეს ვიზავ ნებისმიერი ჩემი ძმაკაცის დედაზე, რომ ნახო მსგავსი სიტყვები, მეც იგივენაირად ვიმოქმედებ და თავს ვერ შევიკავ და როგორ შეიძლება აქ მე ჩემი ძმაკაცი გამამტყუნო ამ შემთხვევაში. ცით სანამ ამ თემას ამოვწურავთ, აუცილებლად მინდა გთხოვოთ განმარტება, რას ნიშნავს ტერმინი ტრიტრი, იმიტომ რომ ამას რაღაც ბევრი ინტერპრეტაცია მოყვა და ახლა უნდა აგვიხსნათ ეს ამბავი. დიახ, დიახ. მოკლედ ეს ტრიტრი საიდან გაიგეს საერთოდ მე არ ვიცი, იმიტომ რომ იქ 2011 წლებში მე და ბატონ ირაკლი ღარიბაშვილი ხშირად დავდიოდით საფრანგეთში ჩემს მუსიკალურ საკითხებთან დაკავშირებით და ირაკლი მას არ ვიცი თუ იცოდეთ, ფრანგული ძალიან კარგად იცის და ჩვენ ასე ხუმრობით ერთმანეთს, რაღაც ფრანგულ სახელებს ვეძახით და იქ ტრიტრის არ ვიძახი, იქ ვიძახი ანტონი, ესე ვეძახით ერთმანეთს, კაც ფრანგულ სახელებს ესე ვეძახით მაშინ და ტრიტრი საიდან გაიგეს მართლა არ ვიცი. რატომ გაჩნდა ეს ვერსია, რომ ეს რაღაცნაირად უკავშირდება თქვენს სიმღერას, რომ ეს შეიძლება იყოს 2017 წლის ჩანაწერი და სხვათა შორის ეს თოლის ხმასაც ეძებდნენ ამ ჩანაწერში, მე როგორც მივხვდი, ეგონათ რომ ეს იყო გამოყენებული თქვენს სიმღერაში? დიახ, მე როგორც ვიცი, ისინი ჩემს სიმღერაში ქათმების ხმას ეძებდნენ. მაგრამ როდესაც ვერიპოვეს ქათმების ხმა, შემდეგ თოლების ხმებსაც დაჯერდნენ. კარგით. ვერა, თქვენ იშვიათად ჩდებით საზოგადოების წინაშე და ბუნებრივია, რომ არის დიდი ინტერესი თქვენი საქმიანობის მიმართ. მე გავიხსენებ, რომ თქვენი ვიდეოები ძალიან პოპულარული იყო TikTok-ზე. თუ არ ჩდები, 5 მილიონი გამომწერი ყავთ, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში ეს ვიდეოები აღარ ჩნდება და რა არის ამის მიზეზი, ხო ვარ გეტყვით? დიახ, თუ შეიძლება ცოტა ვცლად მოგიყვებით ერთ-ორ პატარა ეპიზოდს ჩემი კარიერიდან, რაც ისევ ამ შეუწყვეტელ bullying-ს უკავშირდება.
მე გავიხსენებ, როდესაც გავაფორმე კონტრაქტი ერთ-ერთ ამერიკულ ლეიბლთან და ჩვენ გამოვუშვით მაშინ აუდიო სიმღერა, ანუ ეს არ იყო კლიპი, ეს იყო სიმღერა ტვირთული YouTube-ზე, რომელსაც უბრალოდ ჩემი პორტრეტი ედო ფონად. და მაშინ შემოვარდა რამოდენიმე ასეული რეპორტი, რომ ესე იგი ეს იყო რაღაც პორნოგრაფიის შემცვლელი კლიპი არა და კლიპი არც იყო, ეს სიმღერა იყო. Ну ის ლეიბლის თანამშრომლები გადაირივნენ, რომ საერთოდ რა ხდებაო, ყველა რეპორტი იყო საქართველოსთან. ამის შემდეგ, ну რაც კი არ უნდა გამეკეთებია, მე საზღვარგარეთ თქვათ, გავიხსენებ იგივე დონაციას Amazon-ის დღის ტრაგედიასთან დაკავშირებით. Ну იქაც ბრაზილიურ მედიას აქედან ურეკავდნენ, აგინებდნენ. ბრაზილიელები მეუბნეოდნენ, ესე იგი, შიდა რაღაც პოლიტიკური გარჩევები რო გვაქვს, მაშინ არ ხდება რაღაც მსგავსი სიტყვებით მუქარა და ლანძღვაგინება და რა ხდება, რა ხალხი ხარ თუ ესეთი და მოკლედ იგივე ხდება ახლა ჩემ TikTok-ზეც შაშანდელი ზაფხულიდან მოყოლებული. ყოველ დღე ესე იგი არეპორტებენ ჩემ გვერდს რამოდენიმე ასეული თუ არა ათასეული აკაუნთი აბსოლუტურად ყველა საქართველოსთან და უბრალოდ დაზიანდა ეს ჩემი აკაუნთი მithumetes ну რაღაც როგორ გითხრათ ახლა როცა პოსტავდი ვიდეოს თქვა ჩემ შვილთან ჩემ მეუღლესთან და იქ შედიოდა ათასობით რეპორტი რომ ეს არის რაღაცა პორნოგრაფია რაღაცა ტერორისტული მიმართვა რაღაცა სახიფათო კონტენტი თვითონ როდესაც TikTok-ის მენეჯერებს დაუკავშირდი მათ მითხრეს რომ აი მილიარდამდე ადამიანს აქვს TikTok-ი და ეს არის პირველი შემთხვევა თლიანად ამ აპლიკაციის ისტორიაში რომ ესე ვიღაცას ესხმოდნენ და ნუ ებრძოდნენ კონკრეტულ ადამიანს და ყველაფერი კარგად იქნება და ნუ აუცილებლად აღვანდგეთ ამას და გამოვასწოროთ, მაგრამ მინდოდა რომ ეს რამოდენიმე ფაქტიც მომეყოლა საზოგადოებისთვის. ამის მიუხედავად თქვენ ბრძანდებით მუსიკოსი, თქვენ აგრძელებთ თქვენ საქმიანობას და გვითხარით რაიმე ახალი პროექტების შესახებ. დიახ, მე ახლა მიემგზავრები სამხრეთ კორეაში, სადაც მაქვს დაგეგმილი რამოდენიმე ისეთი საინტერესო დუეტი, თანამშრომლობა იქაურ ისეთ კარგ მუსიკოსებთან. და უახლოეს მომავალში ვაპირებ გააქტიურებას მუსიკალური განხრით, იქნება ახალი კლიპები, სიმღერები და ბევრი ისეთი სიურპრიზი, რაც ჩემს გულში ატკივებს, ჩემ ნამდვილებს გაუხარდებათ. მადლობა. მადლობა ბერამ ჩართვისთვის, მე წარმატებებს გისურვებ. წარმატებებს, მე დიდი სიამოვნებით, ერთ-ერთ ტელევიზიის აიმათ, ვინც ეს აღიარებს. გემშვიდობებით, მადლობა.